აფხაზეთის სახელმწიფო ინტეგრირებული თეატრი აზდაკის ბაღი უკვე მეორედ იმყოფება ქალაქ ამროლაურში. უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო ქალაქ ამროლაურს ყოველთვის და მუდამ ჩვენი მხარდაჭერისთვის, რადგან ინკლუზიური შესაძლებლობები ზოგადად აერთიანებს, ამრავალფეროვნებს და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მსგავსი საჭიროების მქონე ადამიანებს, როდესაც ხედავენ ჩვენ სპექტაკლებს, ანუ მათაც უჩნდებათ მსგავსი შესაძლებლობა, რომ მათაც შეეძლოთ თეატრებში და თუნდაც ითამაშონ სპექტაკლებში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაჭა, არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ხოლმე ჩვენი თეატრისთვის. შარშანაც რაჭით დავასრულეთ ჩვენი სეზონი წელსაც და იმედი გვაქვს, რომ ყოველ წელს, არ ვიცი, რაჭაში ჩვენი დიდი სიყვარული და ჩვენი დიდი ურთიერთობა რაჭველებთან იქნება ზუსტად აი ასეთი, როგორიც დღეს იყო და ჩატარდა. აქ უკვე ვარ მეორედ რაჭაში და ეხლა დამთავრეთ სეზონი და მოკლედ იხილა, მიხედა მზე, რატომ ბაძის და აქ მე ვასრულებ მთავარ როლს ქეთოს და მადლობა ამბროლაურის თეატრს და თქმა უნდა რაჭველებსაც. სპექტაკლი იყო ძალიან ბედნიერი დასასრული ამ სეზონის. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან აი უზომოდ ვარ ბედნიერი და რა თქმა უნდა ეს რეჟისორის დამსახურება ყველაზე დიდი და უდიდესი წვლილი აქვს შეტანილი.